ჩვენი ტრადიციული თემით, რომელიც არანაირად არ გვახარებს, რომ 9 ნოემბრიდან მოყოლებული ყველა დილას საქმიანობას სწორედ ამ თემით ვიწყებთ, რადგან საკითხი კვლავ გადაუწყვეტელია, თემა ეხება ვაჟა გაფრინდაშვილის დატუსაღებას და აქ ეს სიახლეებია სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქეების მათ შორის ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავებასთან დაკავშირებით კონტაქტების სხვადასხვა ხაზით შედგა. აქვე აღნიშნავ, რომ ეს თემა ჟენევის მოლაპარაკების ფარგლებში შედის, რომლის თავმჯდომარეებიც რეგიონს სტუმრობენ. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თვალს არსებულ ვითარებას და ვიმედოვნებთ, რომ ის მალე მოგვარდება. ეს განაცხადა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილმა მოადგილე გრიგორი კარასინმა 5 თვიანი პაუზის შემდეგ კარასინი და რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძის მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი პრაღაში გაიმართება. ასევე და გარდა ამისა, საქართველოში ადამიანის უფლებებზე მომუშავე ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციები სამხრეთ ოსეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილ ჰუმანიტარულ კრიზისთან, მათ შორის ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო და თვითნებურ დაკავებასთან დაკავშირებით ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარს და საპარლამენტო ასამბლეას, ასევე წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტს მიმართავენ და მოუწოდებენ გამოიყენონ ყველა პოლიტიკური ბერკეტი მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით. ორგანიზაციების ერთობლივ მიმართვაში აღნიშნულია, რომ კონფლიქტის პოლიტიკური და სამართლებრივი რეგულირების რესურსის არ არსებობა. ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში მძიმე დაისახება უშუალოდ კონფლიქტის და მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების უფლებების მდგომარეობაზე და სიტუაციის სიმძიმეს ხელს უწყობს სწორედ ადამიანების უფლებათა საერთაშორისო მონიტორინგის მექანიზმების არარსებობა და სისუსტე ოკუპირებულ რეგიონებში. საკმაოდ შინაარსიან განცხადებას ხელს აწერენ თითქმის ყველა ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში ოპერირებს ადგილობრივი თუ საერთაშორისო. საუბარია EMC-ზე, ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი, საერთაშორისო თანამშრომლობა ადამიანის უფლებებისთვის, IPHR-ი, საუბარია Freedom Now-ზე, ასევე ხელს აწერს OSGF-ი, კავშირის საფარი, ადამიანის უფლებათა ცენტრი, ქალთა ინიციატივების მხარდაწერი ჯგუფი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, SAIA, კონსტიტუციის 42 მუხლი, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტი, TDI, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, PHR. ვაჟა გაფრინდაშვილის 9 ნოემბრიდან მოყოლებული, დღესაც ცხინვალის იზოლატორშია, ხანეობა და გამძლეობა ექიმ ვაჟას. ამ ვიდეოსთვის მე მთელი BMG-ის გუნდის სახელით განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი Movement TV-ს და მის არაჩვეულებრივ გუნდს ამ ვიდეოს სულ რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ და მადლობა ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახს, რომლის წევრებსაც ჩვენ მხოლოდ აი ამ ფორმით შეგვიძლია ჯერჯერობით სამწუხაროდ თანადგომა 24 საათიან რეჟიმში გამოუცხადოთ. არც გავჩერდებით, არც ერთი დღე და ყველა დილა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს საქმიანი, დაიწყება ვაჟა გაფრინდაშვილით, ვიდრე ის არ დაუბრუნდება ოჯახს და მის კლინიკას, მის კლინიკებს, მის სამუშაო გარემოს და მის მეგობრებს. კიდევ ერთხელ მადლობა Movement TV-ს ამ არაჩვეულებრივი ვიდეოსთვის, რომელსაც ახლა ნახავს საქმიანი დილის მაყურებელი. Целую, Тамила Ирина, тата всем, кто меня помнит и поддерживает. Ну, ეს არის ბოლო სიტყვები მამამრაც მოიწერა წერილში. თან მნიშვნელოვანია რა წერილი რუსულად დაწერა. მართალია იქ ოკუპაციას საზღურებს ეგრეთ წოდებულს არ აღიარებს არაფერს, მაგრამ ნუ წერილის დაწერა მაინც მოუწია რუსულად. იმიტომ რომ ქართულად კი შეეძლო რა დაეწერა. მაგრამ ბევრად გვიან მოვიდა და ეს წერილი ჩვენთან. ხალხს ქართულად აწერს. მე ვარ თათა გაფრინდაშვილი, ვაჟა ექიმის შვილი. სადღაც ეს 3-ის ნახევრისკენ დარეკავა იბერეთ და რუსმა სამხედროებმა დამიჭირეს არინერვიულად. სათხარ და ჩამორეკითხა არ ვიცი ზუსტად სად ვარ და ციხეში ხარ და არა ციხეში არ ვარ, მაგრამ მიყავა რა ესე ვთქვა და ნუ გათიშა.
მე არაფერი კანონი არ დამრღვევია, აქ საზღვარი არ არსებობს და შესაბამისად არ მოაწერა ხელი. ზოგადად ძალიან პატრიოტი და პრინციპული ადამიანია. ამ საქციელით რაც გააკეთა, თან მით უმეტეს სადაც გააკეთა, ძალიან ამაყია. ის ტერიტორია ჩვენია, საქართველო. ყველა მის წინააღმდეგი ვართ, მაგრამ ყველა მის წინააღმდეგი ვართ სახლიდან, Facebook-ზე, პოსტებით, ტელევიზორში. ის არის იქ, ციხეში ზის ცხინვალში რეალურად და ციხეში ამბობს, რომ რუსეთი არის მტერი და მე მხრობი ნატოში შესვლას. ან ცხინვალის ციხეში. ძალიან მეშინია. ხო როგორ უნდა მეშინოდეს ახლა? დასებრწვის და სადებრწვის. ძალიან მრავალფეროვანი ადამიანია და ენერგიით სავსე, იმიტომ რომ ძალიან დამღლელი სამსახური აქვს. დღეში აიო 5 ოპერაციის მერე სახლში მოვიდა და მაგალითად და დაიწყებდა ყველის კეთებას. დღეები გვაქვს ხოლმე, აი მაგალითად სამშაბათობით არის ყველის დღე. ანუ საღამოს ეს მეზობელს ცოტა იქ მოშორებით ძროხები ყავს, იმისგან ყიდულობდა რძეს, სახლში მოქონდა და სამზარეულოში აკეთებდა ყველს. სხვადასხვანაირ თან ექსპერიმენტებს აკეთებდა. ახალგაზრდობაში იყო ჟოკეი. მე ძალიან აქტიურად დადიოდა იპოდრომზე, თავისი ცხენიც ყავდა, რომელთაც ჯირითობდა ხოლმე და მიიღებდა მონაწილეობას შეჯიბრებშიც. ისე ზოგადად ძალიან უყვარს, ანუ დოღის ყურება და ხშირად დადის ხოლმე როიალ ასკოტზეც იყო ინგლისში ესწრება და აი ძალიან უხაროთ ეგ ამბავი. ეხა ამ ბოლო დროს იყვნენ კიდევ დოღზე საფრანგეთში. ამ სახში რომ გადმოვედით, თავიდან რემონტს რო ვაკეთებდით, მამაჩემი იყო ძალიან აქტიურად ყველაფერში ჩართული და ის სულ რაღაც ახალი რაღაცების მოგონება უყვარს. ანუ აი მაგალითად ყიდის მთელ სიგრძეზე თვითონ რაღაც ჭაღები იყიდა, სხვადასხვანაირი გადააკეთა, თვითონ ააწყო. ნუ მაგის გარდა ღვინოსაც აკეთებს. კიდე ძალიან ამაყია ბუხრით. ზოგადად ველურია არა ადამიანური ძაღლია იმ გიჟვით დარბის ხოლმეს, მაგრამ ეხლა რაღაცა ძალიან მოწყენილია სუწევს და ძინავს, ანუ დიდად არ იმძლევა და ხო ეს ხალხის მოსვლაც იმდენად არ უხარია, როგორც უხარია ხოლმე. ანუ ეხლა ისეთი საგიჟეთია ჩვენ სახლში. იმდენი ხალხი მოდის, მიდის, ანუ ყველა თანადგომას გამოხატავს, მაგრამ აი ყველა რომ მიდის და სოლიდარობა და თავისუფლება ვაჟა ექიმს. ეს ყოველდღე შეგვიძლია გავემეოროთ და ასეც იქნება იქამდე, ვიდრე ვაჟა ექიმი თავისუფალი იქნება და ოჯახს დაუბრუნდება. ვაჟა გაფრინდაშვილი ოჯახის წევრებთან ერთად აუცილებლად ძალიან მალე იქნება, აუცილებლად ძალიან მალე დადგება. ეს დღე ბოლოს გავა ეს ორთვიანი ვადა, რაც საოკუპაციო რეჟიმმა მის სასჯელად განსაზღვრა და ვაჟა გაფრინდაშვილი აუცილებლად დაუბრუნდება მის შვილს. ამ ამბებსაც კეთილად გაიხსენებს, მაგრამ აუცილებლად გვემახსოვრება ყველას ისიც, რომ ჩვენ ამ ქვეყანამ ვერაფერი გააკეთა ამ დროის განმავლობაში მის გასათავისუფლებლად, ვერაფერი შედეგი მომტანი. ეს არ შეიცვლება და იცვლება მხოლოდ ერთი, რომ დღეების რაოდენობა ემატება იმ პერიოდისა, როდესაც ის ციხეში ყავთ. ხო, ეს ამ თემაზე. ახლა მეც მინდა რომ ერთი ვიდეო გაჩვენოთ და პოზიტივთან ერთად საქმეზეც გადავერთოთ. ზამთრის საკურორტო სეზონის გახსნამდე ბევრი არ არის დარჩენილი და არც ახალი წლის მშობლოების დაგეგმვებია პრინციპში დიდი დრო და მოდი დილად ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ მომზადებული ვიდეო რგოლით დავიწყოთ, რომელიც მესტიაშია გადაღებული. Baby, all I need is you. Nothing else makes a difference. Maybe all I need is you. You make all the difference. Back to the rhythm of my empty soul. Nothing here to let go. Back to the rhythm of my empty soul. Nothing here to let go.
არაჩვეულებრივ მესტიას წელს ესტუმრებიან ტურისტები. ძალიან ბევრი ტურისტი იქნება რუსეთიდანაც. ამაში დარწმუნებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ დიდად არ არიან აღფრთოვანებულნი სომხეთში 9 საათიანი გაჩერებით. საუბრობ მათზე, ვინც თვითფრინავს იყენებს საქართველოში გადმოადგილებისას და შემდგომ გაჩერება ერევანში და შემდგომ გადმოფრენა თბილისში. ასე გადალაგდა მარშრუტები, პირდაპირ რეისები რუსეთის სხვადასხვა ქალაქებიდან საქართველოში. სომხურად მოგვარდა, ცავატანემ ყველაფერი. ისინი დადიან საქართველოში და ზამთარშიც საახალწლო და შოფაზეც უნდა ველოდოთ. ცხადია, მათი რაოდენობა გაიზრდება. მას შემდეგ რაც აღდგება სრულად ავიამიმოსვლა, რომელიც რუსეთის დუმის კომუნისტი დეპუტატის, თუმცა ღრმად მართლმადიდებელთან დაკავშირებულ სკანდალს მოყვა. რუსული პოლიტიკის ეს მესამე ხარისხოვანი პერსონაჟი იქით იყოს, გავრილოვზია საუბარი, აქ საწყენია, რომ მან მესამე ხარისხოვანმა პოლიტიკოსმა უმაღლესი ხარისხის პრობლემები შექმნა ქართველი უხეირო პროტოკოლის და მასპინძლობის პირობებში. ავიაემბარგომ გვარიანად დააზარალა თავად რუსული ავიაკომპანიებიც, რომელთაც გაბედეს და ხმა მოიღეს კომპენსაციაზე. ეს დაახლოებით $50 მილიონ შეადგენს. დაპირებულ კომპენსაციაზე პუტინის პასუხია განვიხილავთ 2020 წელს. რაღაც ის ორი დღეა ბოლო 2 დღეა განსაკუთრებულად ბევრი ციტირება გამომდის რუსული მედიისა, რახან საქართველოზე წერენ ბევრს, მის ეკონომიკაზეც და ამიტომაც გუშინ მოსკოვსკი კამსამოლეცის დღე იყო და ხორცის იმპორტი რუსული ხორცპროდუქტების საქართველოში დღეს ისევ ავიაგადამზიდავებზე მსურს საუბარი და სიახლეებიც მაქვს. რუსეთსა და საქართველოს შორის საჰაერო მიმოსვლა სავარაუდოდ 2020 წლის პირველ ნახევარშივე აღდგება. ამის შესახებ იზვესციას მთავრობის მხრიდან ინფორმირებულმა წყარომ განუცხადა. მისივე ინფორმაციით ფრენები ახალ წლამდე უნდა განახლებულიყო, მაგრამ რესპუბლიკაში ჩვენზეა საუბარი. შექმნილი პოლიტიკური კრიზისი, რომელიც დედაქალაქში მასობრივი მიტინგების ფონზე მიმდინარეობს, ამის საშუალებას არ იძლევა. როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრის სპეციალურმა წარმომადგენელმა რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის საკითხებში ზურაბ ბაბაშიძემ ასევე იზვესციას განუცხადა, თბილისი აუცილებლად მიესალმება ქვეყნებს შორის ფრენების აღდგენას, თუ კი ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ოღონდ მანამდე ბატონი ზურაბის კავშირების გამოყენება არ იქნებოდა ურიგო, რასაც აპირებს ექიმი ვაჟას დასახსნელად, თუ ეს კავშირები კვლავ მუშაობს და ვალიდურია მას შემდეგ, რაც კარასინმა და სხვებმა იმ ჯგუფმა გადაინაცვლეს სხვა მიმართულებით, ისინი აღარ წარმოადგენენ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს. ცოტა ხნის წინ The Moscow Airlines წერდა, რომ საქართველოში პირდაპირ ფრენების აკრძალვამ რუსული ავიახაზები სასოწარკვეთილებაში ჩააგდო. მათმა ზარალმა, როგორც გითხარით, 3 მილიარდ რუბლს, ანუ $50 მილიონ გადააჭარბა. ორ ქვეყანას შორის ავიამიმოსვლა რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის ბრძანებით წელს ზაფხულში 20 ივნისის მოვლენების შემდგომ შეწყდა. რუსეთის მთავრობამ ასევე დადო პირობა, რომ რუსულ ავიაკომპანიებს ზარალს აუნაზღაურებდა, მაგრამ როგორც რამდენიმე ავიაკომპანიის წარმომადგენელი ბრძანებს, მათ ანაზღაურების იმედი არც აქვთ მთავრობის დაპირების შესრულებისას. ხო, გულწრფელად ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წელსში საქართველო ისეთ ადგილად ჩამოყალიბდება ტურისტებისთვისაც და მათ შორის ჩვენთვისაც, რომ იმდენი ტურისტი გვეყოლება მსოფლიოს ყველა წერტილიდან, რუსი ტურისტები არც შემოსავლების შესაძლებლობა დაგჭირდება და მათთვის დიდად კომფორტულიც აღარ იქნება გარემო, სადაც მხოლოდ 100 გრამი ჭაჭას და დაგემოვნებაში და ქართული რაღაც რთული კატეგორიის ჰანგების მოყვარულების კმაყოფილებაზე იქნებიან ორიენტირებული. ამისთვის კი ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს. მაგალითად, ბრიტანელი ტურისტები საქართველოში დაინტერესებით, რისთვისაც კიდევ ერთი აღიარება სულ ცოტა ხნით წაგვეხმარება. დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა ტუროპერატორთა ასოციაციამ საქართველოს 2020 წლის საუკეთესო მიმართულება დაასახელა. საქართველოსთან ერთად სხვათა შორის ამ ანგარიში კიდევ 11 ტურისტული მიმართულებაა, მათ შორის ჰოლანდია, მაროკო, სამხრეთ კორეა, მადრიდი, ვენა და სხვა ქვეყნები და ქალაქები. ბრიტანეთის ტუროპერატორთა ასოციაციის ანგარიში საერთაშორისო ექსპერტებმა შეამოწმეს ეს ქვეყნები და შეადგინეს ეს ანგარიში, რომლებმაც მთელი წლის განმავლობაში ქვეყნების რეგიონების ცნობილი დღესასწაულები, ღირსშესანიშნაობები და ტურისტული მიმართულებები შეისწავლეს და შედეგიც გვაქვს. ყოველ შემთხვევაში ამ ჩამონათვალში საქართველო არის.